ეგრეთ წოდებულ ხოფის ბაზრობაზე გაჩენილი ხანძარი ამ დროისთვის ლიკვიდირებულია. დაკვალიანების შედეგად ტანსაცმლის მაღაზია დაიწვა. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ამ დრომდე უცნობია. ცეცხლი მეხანძრე მაშველებმა მალევე ჩააქრეს, თუმცა წყლის ძლიერი ჭავლის შედეგად გვერდით მდებარე მაღაზიაც დაზიანდა. რა დახმარებას გაუწევს დაზარალებულებს ბათუმის მერია. ნახოთ სიუჟეტი. ხოფის ბაზრობაზე დაკომლიანება დღის 11 საათზე დაიწყო. ცეცხლი ტანსაცმლის მაღაზიას გაუჩნდა. ხანძარმა სრულად გაანადგურა გასაყიდი საქონელის შედეგად არავინ დაშავებულა. ხანძარი დიდი იყო. იმ ხელა ბოლი ამოვარდა თელი ხოფა დაიფარა მე მგონი ბებო. მაგი მანაც არ იცის მე პატრონე დაალაგა ლამაზად ქონდა და რა ვიცი მენაც არ იცი. დაკომლიანება მოვაჭრეებმა შენიშნეს, მათ არ აქვთ ინფორმაცია, რა გახდა ხანძრის გამოწვევი მიზეზი. აი შეხედეთ ეს 4 მაღაზიიდან აქეთ გადმოტანილია 4 მაღაზიაში შევიდა. ძალიან დიდია ზარალი, ძალიან. ენით აუღწერელი ზარალია. აი სამო. ბოლი დაინახეთ, კვამლი დაინახეთ, რა მოხდა? კვამლი გამოვარდა. გამოვარდა კვამლი, დავინახეთ შავი კვამლი. მოესო მთელი ისა და ვერჩიო კივილი, წივილი და ეს გავინახეთ. მაღაზიაში გაჩენილ ხანძარს 7 სახანძრო სამშველო ჯგუფი აქრობდა. ჩვენ რომ მოვედით, ხანძარი იყო საკმაოდ დიდი. სახანძრო ჯგუფი დაახლოებით 4 წუთში მობილიზებული და მათი მეშვეობით მოხდა ხანძრის კერის ლოკალიზება, შემდეგ ლიკვიდაცია. ცეცხლის ლიკვიდირებისას წყლის ძლიერი ჭავლის შედეგად დაზიანდა გვერდით არსებული მაღაზიაც. მეორეები გამოვარდა დღეს შეაცა. ეგერ ნახეთ ეს. ეგერ ნახეთ რა სველია ფლა გაწუნთული. ზურიანი, აა შეხეთ ხელები ნახეთ. ხო ვერ წამეჯო. გამოუცანეთ მოსული არ იყო ხალხი და გატეხეს მაღა. ნახე ხელები ახლა დაუმურე. რას შეეძლო მოულოდნელად ცეცხლის გაჩენა? სავარაუდო მიზეზის დასახელება უჭირთ ეგრეთ წოდებულ ხოფის ბაზრის ადმინისტრაციაშიც, თუმცა დირექტორი დარწმუნებულია, რომ ალება ელექტროსადენებიდან არ დაიწყებოდა. სამწუხაროდ დაიწვა ერთი ობიექტი, ერთი მაღაზია, სარანთან დაკავშირებით ჯერ არ ვიცით, ანუ გამოძიება დაადგენს. ღმერთით დაშავებული არ ვკავს რა, რასაა მთავარი და დანარჩენს რაღაცა ეშველება კიდე. არ ვიცი სავარაუდოდ მაღაზიიდან ვერ გეტყვით. კი, ადგილზე იყო მე პატრონი. მაღაზია ღია იყო ანუ. არ ვიცით ვერაფერი, ჯერჯერობით არაფერი არ ვიცი. ზარალის ზუსტი ოდენობა ჯერ ცნობილი არ არის. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ მხოლოდ ზარალის დათვლის შემდეგ გადაწყდება რა სახით დაეხმარება მერია მაღაზიის მფლობელებს. ამ ეტაპისათვის ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მხოლოდ და მხოლოდ იმის შესახებ, რომ დაზარალებულები არ ყავს და დაზიანებული მოქალაქეები არ ყავს. ზარალის რაოდენობას და ოდენობას დაეთლობა ძალიან სწრაფად და ამის შემდგომ მივიღებთ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, თუ რა სახით მოხდება ამ ზიანის ანაზღაურება და იმ მოქალაქეზე დახმარება, ვისით რომ ერთი მაღაზია არის სრულად დამწვარი მისი საქონლით და შესაბამისი პროდუქტებით. დანარჩენ ნაწილში კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია ხაზგასასმელია, რომ სწრაფად მოხდა რეაგირება, როგორც ადგილზე თვითონ ადმინისტრაციის მხრიდან, ასევე შესაბამისი სამსახურების მხრიდან. პრაქტიკულად 15-20 წუთში მოხდა ხანძრის ლიკვიდაცია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო.